მოგესალმებით კიდევ ერთხელ რეკლამის შემდეგ ჩვენ ვუბრუნდებით რა თქმა უნდა რადიო პალიტრეს პირდაპირ ეთერს და ეთერშია გადაცემა მკურნალი ძალიან საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ მოგვიახლოვდა და პრინციპში უკვე აქტიურ ფაზაშია გაციების ვირუსების სეზონი და როგორ გავუფრთხილდეთ ჯანმრთელობას იმუნიტეტს როგორ დავიცვათ თავი თუ მაინც შეგხვდა აღნიშნული ვირუსები როგორ გავუმკლავდეთ მარტივად ამ და სხვა ძალიან საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩვენთან სტუმრად გახლავთ საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია GM Pharma-ს პროდუქციის მენეჯერი ქალბატონი თია კვირკველია და სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი ჟანა მაღლაკელიძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჟანა თქვენთან გადმოვალ ამჯერად კითხვით როგორც ყოველთვის GM Pharma-ს როგორც ვიცი ამჯერადაც ძალიან საინტერესო შემოთავაზება და შემოთავაზებები აქვს ჩვენი მოსახლეობისთვის. თუ შეიძლება უფრო დეტალურად და კონკრეტულად რომ გითხრათ გრიპისა და გაციების სამკურნალო და პროფილაქტიკურ საშუალებებთან დაკავშირებით თუ რას სიახლევს თავაზობთ მომხმარებლებს. მოგესალმებით ამთა, მივესალმებით ჩვენს ბრძენას და მაყურებელს, ვიდრე შეთავაზებებზე ვისაუბრებ, მინდა მოკლედ ჩვენს მსმენელს კომპანიის შესახებ ვუთხრა, GM Pharma. ეს გახლავთ 100%-ით ქართული ინვესტიციით დაფუძნებული საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კომპანია, ჩვენი მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნების და საქართველოს GMP სერტიფიცირებულ საწარმოებში. საკმაოდ ვრცელია ჩვენი პორტფელი, გვაქვს 130 ბრენდი, 230 გამოშვების ფორმით და პრაქტიკულად ყველა თერაპიულ მიმართულებას მოვიცავთ, მათ შორის საკვებ დანამატებსაც. აუცილებლად უნდა ვთქვა ის ფაქტი, რომ კომპანია 2017 წლიდან გახლავთ ლიდერი ფარმაცევტული კომპანია საქართველოში, წელსაც გავხდით წლის ლიდერები, რომელიც შვეიცარიის ბიზნეს ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს ასოციაციის ერთობლივი ჯილდო გახლავთ. ამიტომ ძალიანია გილოცავთ. დიდი მადლობა. რაც შეეხება ჩვენს პორტფელს, ჩვენ ვთქვით, რომ გვაქვს ფაქტობრივად ყველა მიმართულება და დღეს ახლა ვსაუბრობთ გრიპსა და გაციებაზე, ამიტომ პირველ რიგში დავიწყებ იმ საშუალებებით რომელიც არის საპრევენციო საშუალება და იმუნოსტიმულაციისთვის გამოიყენება, აუცილებლად უნდა დავიწყო Healthy Baby Kit-ით, ეს გახლავთ ცხვირის სპრეი, რომელიც ჯერჯერობით გახლავთ ინოვაციური პროდუქტი, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, ლალემანთ ფარმას მიერ წარმოებული პროდუქტია, რომელიც რას შეიცავს? ბუნებრივ კომპონენტზეა დამზადებული, ეს არის ზღვის ბიოსფეროდან მიღებული პოსტბიოტიკი და ზღვის წყალი. რომ ავხსნა რას აკეთებს ეს პროდუქტი? როდესაც ჩვენ მოვახდენთ ცხვირის ღრუს დამუშავებას Healthy Baby Kit-ით, მას აქვს უნარი, რომ ცხვირის ღრუს ლორწოვანზე შექმნას 7 საათიანი დამცავი გარსი და ვირუსებსა და ბაქტერიებს საშუალება არ მისცეს, რომ გამრავლდეს. ამიტომ ძალიან კარგი საშუალებაა მაგალითად თამთა ისეთ პერიოდში, როდესაც ბაღში 30 ბავშვიდან დადის მხოლოდ 10 ან სკოლაში და ასე შემდეგ. აი ესეთ შემთხვევაში დედებს ურჩევთ, რომ დაუმუშაოს ცხვირის ღრუს ლორწოვანი დილით, როდესაც სახლიდან გავა, ჩვენი პატარები ან მოზრდილებსაც რა თქმა უნდა და საღამოს, როდესაც სახლში დაბრუნდებიან. რაც შეეხება გამოიყენება არა მხოლოდ პრევენციულად, რომ არ დაგვემართოს, იმიტომ რომ ხელს უშლის ხომ გამრავლებას. აი მაგალითად თუ უკვე გაციებულია პაციენტი, ასეთ შემთხვევაში რას აკეთებს? ნახეთ, როდესაც ცივდება პაციენტი, ხომ გაციებულია, უკვე ვირუსები და ბაქტერიები ცხვირის ღრუს ლორწოვანზე უკვე კოლონიზებულია. და იქ ქმნიან თავიანთვის სასარგებლო გარემოს, რომ კიდევ უფრო მეტად გავრავდნენ. როდესაც ჩვენ Healthy Baby-თ ვახდენთ დამუშავებას ცხვირის ღრუს ლორწოვანის, აი ეს გარსი ირღვევა და აი ვირუსებსა და ბაქტერიების გამორიცხვა მას უწყობს ხელს. ამიტომ ორივე შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ და განსაკუთრებით დედებს ურჩევთ, იმიტომ რომ ამ სეზონზე ვიცით, რომ ძალიან აქტუალურია ეს ბაღების, სკოლების და ასე შემდეგ. 2 წლიდან გამოიყენება და აბსოლუტურად უსაფრთხოა. რაც შეეხება ეს აეროზოლს. მეორე პროდუქტი ჩვენ გვაქვს ისმიჟენი, ეს ნაცნობი პროდუქტია, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მოსახლეობას, ისმიჟენი ეს უკვე არის ტაბლეტები, პერორალურად მისაღები ტაბლეტი გახლავთ და ხაზგასმით უნდა აღვნიშნო ისმიჟენის შემადგენლობა, ეს არის 8 ყველაზე გავრცელებული ბაქტერიის ინაქტივირებული ლიზატი. და რას ნიშნავს? აი მარტივად რომ ავხსნათ, აი ყველაზე გავრცელებული ვირუსული თუ ბაქტერიული დაავადებები როდესაც ცირკულირებს ხო ამ სეზონზე ისმიჟენის მკურნალობის კურსის შემთხვევაში ორგანიზმი მის მიმართ უფრო მეტად მედეგია გამოიმუშავებს ანტისხეულებს რომელიც 150 დღის განმავლობაში ნარჩუნდება ჩვენი და ჩვენი პატარების ორგანიზმში. ამიტომ პერორალურ ვაქცინასაც უწოდებთ ჩვენ მას თანამედროვე მედიცინაში ძალიან უსაფრთხო პრეპარატია ვინაიდან ჩვილობის ასაკიდან გამოიყენება და მისი დოზირება გახლავთ 12 წლამდე ნახევარი
აბი, ეს არის დასაწუწნი სუბლინგვალურად და 12 წლის შემდეგ უკვე 1 აბი დღისით დილით ჯობია სასურველია რომ დილით მივიღოთ ეს პროდუქტი და რაც შეეხება კურნალობის მისი კურნალობის კურსი ასეთია ნახეთ შეიძლება თვეში 10 დღის განმავლობაში მივიღოთ 3 თვის მანძილზე პირველ თვეს 10 მეორე თვეს 10 მესამე თვეს 10 თუმცა შესაძლებელია რომ დავიწყოთ პირველივე დღიდან და 30 დღის განმავლობაში მივიღოთ ეს დამოკიდებულია პაციენტის მდგომარეობაზე როგორ ურჩევნია რომ მიიღოს ეს პროდუქტი თავარი უპირატესობა ამ პროდუქტის არის ის მიჟენის რომ 150 დღის ფაქტობრივად მთელი სეზონის განმავლობაში იმუნომოდულაცია ხდება ჩვენს ორგანიზმში ამიტომ უფრო მეტად მედეგია ჩვენი ორგანიზმი და აუცილებლად უნდა ვთქვა რომ არა მხოლოდ ადგილობრივ არამედ ზოგად იმუნურ სისტემაზეც მუშაობს კი ბატონო, თუმცა თუ მაინც მოხდა ისე რომ აი ამ მიუხედავად პრევენციული ღონისძიებებისა, მაინც გავცივდით, მაინც შეგვხვდა ვირუსული ინფექცია, რას ვშვებით ამ დროს, როგორ ვიქცევთ? თამთა ნამდვილად ვერ გადაუვალთ ამ პრობლემას ამ სეზონზე, ვინაიდან ამას ბევრი ფაქტორი განაპირობებს ხომ ამ გაციებას. რა თქმა უნდა, პორტფელში ჩვენ გვაქვს საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალი, სიმპტომების შესამსუბუქებელი საშუალება, პირველი აუცილებლად უნდა დავიწყო გრიპით და გაციებით, ხომ? როდესაც ვცივდებით, გვაქვს ეს გამონადენი შეშუპება, ცრემლდენა, თავის ტკივილი, აუცილებლად მივმართავთ ჩვენ აფთიაქს, რომ გვერჩიეთ რამე. ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ხაზგასმით რეკომენდაციას ვუწევ Tycold Max-ის. ეს გახლავთ პროდუქტი, რომელიც არის კომბინირებული შემადგენლობის და აი იმ სიმპტომებს თეამ პირველ ბლოკში რაც ახსენა, რომ ეს არის თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, შეშუპება, ცრემლდენა, აი ამ სიმპტომებს მაშინვე ხსნის ცხელი ჩაის ფორმით მიიღება. აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ აი გაციების დროს სითხით უნდა დაიტვირთოს, ხო, ჩვენი ორგანიზმი და ცხელი ჩაი კიდევ, როდესაც ყელი გვტკივა განსაკუთრებით, ცხელი ჩაი კიდევ უფრო მეტად სასიამოვნოა მისაღებადაც. რაც თავარია, აქვს სიცხის დამწევი მოქმედება, ვინაიდან შეიცავს პარაცეტამოლს, 3-4 პაკეტი შეგვიძლია, დღის განმავლობაში მივიღოთ, 12 წლიდან მიიღება და აუცილებლად გავაჟღერებ იმას, რომ ეხლა PSP-ს აფთიაქოქსელში მას აქვს 30%-იანი ფასდაკლება. ფასდაკლება მუშაობს არა მხოლოდ კოლოფის შეძენის შემთხვევაში, არამედ ერთი პაკეტი შეძენის შემთხვევაშიც. ერთ-ერთი შემაწუხებელი ფაქტორი, აღვნიშნეთ პირველ ბლოკშიც, ეს არის ცხვირის გაჭედილობა. ნამდვილად. ცხვირის გაჭედილობა ჩემს ირგვლივ ძალიან ბევრია ადამიანი, რომელიც იტანჯება ამ პრობლემით. ცხვირის გაჭედილობა პოპულარულ ენაზე ვეძახით ჩვენ ამას, ხო, ცხვირის გაჭედილობას და ფაქტობრივად სიცოცხლის ხარისხს მნიშვნელოვნად აქვეითებს და შრომის უნარიანობასაც მათ შორის, ხო? არ მიეწოდება ჟანგბადი ტვინს, შესაბამისად ისე სრულყოფილად, შესაბამისად არ გვაქვს უნარი მუშაობის. ამიტომ აუცილებლად უნდა მოუხსნათ ეს სიმპტომი და ხაზგასმით ვიტყვი, აი აქ გაჭედილობის მომხსნელი რა არის? ეს არის ქსილომეტაზოლინის შემცველი პროდუქტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს პორტფელში ქსილომარინი. ეს არის ორი სახის როგორც ბავშვებში, ასე მოზრდილებში, 2 წლიდან 0.05%-იანი გამოიყენება, ხოლო 12 წლიდან 0.1%-იანი. თუმცა ეს იმას არ გამორიცხავს, რომ თუ 0.05%-იანი გვაქვს სახლში, არ ჩვეულებრივ გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, დიდებშიც არ შესხურებით. რაც მთავარია, 2 წუთში იწყებს მოქმედებას და 10-12 საათის განმავლობაში გრძელდება, მის გამოყენება 7-10 დღის განმავლობაშია რეკომენდებული. აქვე ვიტყვი ნიამარინ პანთენოლზე, რას ნახეთ, ნიამარინ პანთენოლი არ არის გაჭედილობის მომხსნელი სპრეი. ეს უნდა განვასხვაოთ აუცილებლად. ვინაიდან ნიამარინი შეიცავს, ნიამარინ პანთენოლი შეიცავს ზღვის წყალს და პანთენოლს. ეს როგორც გამოსარეცხი დასატენიანებელი და აი გახანგრძლივებული სურდოს შემთხვევაში შეგვიძლია მისი გამოყენება. ამიტომ აი ისეთ დროს, როდესაც მაგალითად 7-10 დღის შემდეგ უკვე აღარ უნდა გამოვიყენოთ ზოგადად ქსილომეტაზოლინის შემცველი პროდუქტები, ამ დროს შეგვიძლია რომ ნიამარინით გავაგრძელოთ, კარგად ხდება გამორეცხვა, დატენიანება და ლორწოვანის აღდგენა. ქსილომარინზე დავამატებ, რომ PSP-ს აფთიაქოქსელში ჩვენ გვაქვს 40%-იანი ფასდაკლება ამ პროდუქტზე. შემდეგი სიმპტომი რა არის? ყელის ტკივილი. ყელის ტკივილიც არანაკლებად შემაწუხებელია. ყელის ტკივილი გვაქვს ორნაირი. შეიძლება ძალიან შემაწუხებელი იყოს ტკივილი, შეიძლება უბრალოდ შეშუპებული იყოს, ან ხმის პრობლემა გქონდეს, ხმა შეცვლილი, ან გაწითლებული. ასეთ შემთხვევაში ორი პროდუქტი გვაქვს, არჩევანის საშუალება აქვს პაციენტს, მაგალითად თუ ძალიან გვტკივა ყელი, ასეთ შემთხვევაში არის ბენზილორი, რომელიც გარდა ანტისეპტიკისა შეიცავს ტკივილგამაყუჩებელ ბენზოკაინს და ძალიან
ძალიან სწრაფად ახდენს ტკივილის კუპირებას, ასევე სწრაფად აღადგენს ლორწოვანს, მასზე 40%-იანი ფასდაკლება მიმდინარეობს PSP სააფთიაქო ქსელში და დღის განმავლობაში 3-4 ჯერ შეუძლია პაციენტმა ჩაწუწნოს. აქვე ვიტყვი ბენზილორზე და ზოგადად საწუწნო ტაბლეტებზე. როდესაც მივიღებთ საწუწნო ტაბლეტს, რეკომენდებულია რომ არ მიიღოს პაციენტმა წყალი და საკვები, რომ მისი მოქმედება იყოს უფრო ეფექტური. მეორე პროდუქტი გახლავთ ტაიკოლდილორი. ეს უფრო ისეთია, აი დამარბილებელი მოქმედება აქვს. როდესაც არ გვტკივა შემაწუხებლად, არ გვტკივა, უბრალოდ აი უსიამოვნო შეგრძნება გვაქვს, ან შეშუპებული გვაქვს, ან ახმა გვაქვს დაკარგული, ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია ტაიკოლდილორი მივცეთ ჩვენს პაციენტს. წყალზე ვილაპარაკეთ ჩვენ პირველ ბლოკში, ეს იყო სითხის მიღება აუცილებელ პირობას წარმოადგენს გაგრიპის და გაციების დროს და ერთ-ერთი პროდუქტი ჩვენ გვაქვს ჩვენს პორტფელში ჰიდრობალანსი, რომელიც რატომღაც მოსახლეობისთვის ნაკლებად ცნობილია, რომ მაინც და მაინც მხოლოდ გაციების ჩაი უნდა მივიღოთ, აუცილებლად რა თქმა უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ იმ სიმპტომებს ხსნის, მაგრამ შუალედებში ჩვენ აუცილებლად უნდა მივიღოთ ელექტროლიტებით მდიდარი წყალი, რომელიც სითხე რომელიც აი იმ წყალმარილოვან კონცენტრაციას აღადგენს ჩვენს ორგანიზმში. ძალიან ხშირად თამთა აუცილებლად უნდა ვთქვათ და იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, რომ თავის ტკივილი მინერალების ნაკლებობითაც კი არის გამოწვეული. ხშირად მიზეზი შეიძლება ეს იყოს. ამიტომ ჰიდრობალანსი არის საშუალება, ეს არის მინერალების, C ვიტამინის და დექსტროზას შემცველი პროდუქტი, იხსნება 200 მლ წყალში და დღეში 3-4 ჭიქა, 3-4 აბი, ანუ 3-4 ჭიქა შეგვიძლია რომ მივიღოთ და ამით ჩვენი ორგანიზმი დაბალანსებული იქნება. ელექტროლიტებით. ასევე ვიტყვი სიცხის დამწევ მოქმედებაზეც, ტაიკოლზე ჩვენ ვთქვით, რომ მასში შედის პარაცეტამოლი, თუმცა არის ცალკე სიცხის დამწევი მოქმედების პეროფენი, რომელიც ორი სახით გვაქვს, ეს არის საბავშვო 200-იანი და 400 მგ-იანი კაფსულები. იბუპროფენი შემცველია და იბუპროფენი ჩვენმა მოსახლეობამ უკვე ძალიან კარგად იცის. ბოლო პროდუქტს ვიტყვი, ეს არის ისმიკიდი. ისმიკიდი ეს გახლავთ პირის ღრუს პრობიოტიკი და რას აკეთებს? აი, როდესაც პირის ღრუს დისბალანსი დარღვეულია ის მიკიდის საშუალებით, მისი მოწესრიგება ძალიან მარტივად შეიძლება. აი რა დროს ვიყენებთ? ანტიბიოტიკების გამოყენების დროს ხშირად არის პირის ღრუს ფლორა დარღვეული, ან რძიანების, ან სტომატიტების, აი სტომატოლოგიური манипуляციების დროსაც ასევე ერთ-ერთი არჩევის პროდუქტი გახავთ ის მიკიდი, რომელზეც ასევე PSP სააფთიაქო ქსელში მიმდინარეობს 1+1 შეთავაზება. ჰიდრობალანსზეც PSP სააფთიაქო ქსელში მიმდინარეობს 1+1 შეთავაზება. მოკლედ რომ ვაჯამო, ტაიკოლდი, ბენზილორი, ქსილომარინი, ისმიკიდი, ჰიდრობალანსი, აი ამ ყველა საჭირო პროდუქტზე, რომელიც ჩვენ გვჭირდება გრიპის და გაციების სიმპტომების შესამსუბუქებლად, მიმდინარეობს 40%-იანი და 1+1 შეთავაზება PSP-ს სააფთიაქო ქსელში. რომლითაც აუცილებლად უნდა ვისარგებლოთ და შეიარაღებულები შევხვდეთ ერთგვარად ამ პრობლემას, მომზადებულები და მაქსიმალურად მარტივად დავაღწიოთ თავი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, როგორც ყოველთვის ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და მადლობა რომ ესეთი ინფორმაციული იყო ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ ჩემთან ერთად ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი შეიტყო აღნიშნულ პროდუქტებთან დაკავშირებით. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. იმედი მაქვს რომ თქვენი რჩევები ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარება სასუთხი გზების ვირუსული ინფექციებისგან საკუთარი და ოჯახის წევრების დაცვაში, ასევე დაავადების შემთხვევაში უკვე სიმპტომების შემსუბუქებასა და სწრაფ გამოჯამრთელებაში. დიდი მადლობა კომპანია GM Pharma-ს, რომელიც ძალიან ხშირად გვთავაზობს ხოლმე მნიშვნელოვან აქციებსა და ფასდაკლებებს, რათა მაქსიმალურად ბევრმა ადამიანმა შეძლოს და ისარგებლოს ჯანმრთელობისთვის საჭირო პროფილაქტიკური თუ სამკურნალო საშუალებებით. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ კომპანია GM Pharma-ს პროდუქციის მენეჯერი თია კვირკველია და სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი ჟანა მაღლაკელიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ ერთი კვირით დაგამშვიდობებით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რადიო მკურნალო